Kutaši Darkova da fiksirda numer 64 საარჩევნო უბანზე, სადაც კომისიის წევრებმა საკონტროლო ფურცელი საარჩევნო უჩი დროის დაფიქსირების გარეშე ჩააგდეს. ფაქტის შესახებ მოგვიანებით გახდა ცნობილი, რის გამოც 5 ბიულეტინი გაბათილდა. საჩივარი უბანზე ინსტიტუციური განვითარებისა და მონიტორინგის ცენტრის დამგვირებელმა დაწერა. თუ რა გახდა დარღვევის მიზეზი, ამის გარკვევა ჩვენ საარჩევნო უბნის კომისიის თავმჯდომარესთან ვცადეთ, თუმცა მან კომენტარისგან თავი შეიკავა. დავიწყდეთ საკონტროლო ფურცელზე დროის ჩაწერა, რის შემდეგაც მოხდა ხუთი ადამიანი, ანუ შემოვიდა და მისცა ხმა. შემდეგ გაახსენდათ ეს, მოხდა რა თქმა უნდა სწრაფი რეაგირება, კურატორს დაუძახეს, კურატორმა შეწყვიტა საარჩევნო პროცესი და მოხდა ამ ხუთი ადამიანის ხმის დაკარგვა. ანუ ჩვეულებრივად გაუქმდა ის და მოხდა თავიდან ისევ არჩევნების, ანუ ხმის მიცემის პროცესი. და ჩემეზეთეს დარღვევა იყო, თუმცა გამოსწორდა და ყველაფერი კარგად წარიმართა. საჩივარი დაიწერა, რა თქმა უნდა, და რეაგირებაც მოხდა ამ ყველაფერზე.